ჯეთოდე ჯგუფის სახელით და მადლობა გადაუხადო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და პირადად მის ლექტორს ბატონ ლადო პაპავას იმისათვის რომ მოგვეცა საშუალება სოფლიოში შეიძლება ითქვას ყველაზე ავტორიტეტული ჟურნალის გავლენიანი და ცნობილი ბრიტანული ჟურნალის ეკონომისტის ქართულენოვანი ვერსიის პრეზენტაციისა რომელიც ჩვენ გადავწყვიტეთ სპეციალურ ჩაგვეტარებით მოსწორედ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის პროფესორ მასწავლებლებისთვის იმდანად რამდენადაც ვფიქრობთ რომ ის ინფორმაცია ის ანალიტიკური მასალა რაც არის თავმოყრილი ამ ჟურნალში პირველ რიგში სწორედ უნივერსიტეტის სტუდენტებს და პროფესორ მასწავლებლებს დააინტერესებთ. განსაკუთრებით საინტერესო არის წელს ჟურნალის ქართული ბლოკი, ასე ვთქვათ. ჩვენ გვყავს საკმაოდ ავტორიტეტული ავტორები, რომლებსაც საზოგადოება ძირითადად რესპონდენტის როლში იცნობს, მაგრამ ამჯერად ისინი ყველანი არიან თავად არიან სტატიების ავტორები, მათ შორის არის საქართველოს პრეზიდენტი ბატონი გიორგი მარგველაშვილი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, რამდენიმე მინისტრი. თქვენ შეგიძლიათ წაიკითხოთ ელჩების სტატიები და ასევე მნიშვნელოვანი არის ბიზნეს ლიდერების სტატიები. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ამ ცნობილი გამომცემლობა ეკონომისტის ქართული ვერსიის გამოშვება სოფლიო 2014. მე მგონი ყველა ადამიანი ვინც წაიკითხავს ამას მიხვდება მნიშვნელობა ჟურნალის. განსაკუთრებით საინტერესო ქართულენოვანი ნაწილი, იმიტომ წარმოდგენილი არის როგორც საზოგადოებრივი ასე კერძო სექტორი, მე როგორც ერთ-ერთი ავტორი ამ ჟურნალში საუბრობ საპარტნიორო ფონდზე, საპარტნიორო ფონდის მნიშვნელობაზე და ყველა იმ პროექტზე, რომელსაც ჩვენი ფონდი ახორციელებს. ჟურნალი ეკონომისტი არის ერთ-ერთი ყველაზე წამყვანი პროფესიული გამოცემა, თუმცა ფართო აუდიტორიისთვის, რომელიც აშუქებს ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის მიმდინარე საკითხებს თავ სოფლიოში. ძალიან კარგია, რომ მისი ქართული ვარიანტი არსებობს და ბუნებრივია, რომ სოფლიო 2014 წელს ეს არის სპეციფიური ნომერი მიძღვნილი იმ პრობლემებს, რომელიც არის მსოფლიოს წინაშე და რა თქმა უნდა, ეს არის საქართველოს შესახებ შესაბამისი ინფორმაცია. ეს ფიქრობ, რომ საინტერესო იქნება როგორც სტუდენტი ახალგაზრდობისთვის, ჩვენი პროფესორის და კითხულთა საკმაოდ ფართო წრესათვის.